სატურნი, რომელიც არის პასუხისმგებლობის, სტრუქტურირების, ჩამოყალიბების და ასევე ძალიან დიდი შეზღუდვების პლანეტა, გადავიდა ვერძის ზოდიაქოს ნიშანში, რომელიც დარჩება დაახლოებით 2 წელიწადნახევრის განმავლობაში ამ ნიშანში. ძალიან დიდ ცვლილებებს შემოიტანს კარდინალურ ნიშნებთან, როგორებიც არიან ვერძები, კირჩხიბები, სასწორები და თხის რქებისთვის. ვერძებს მოგიწევთ საკუთარი თავის ჩამოყალიბება, თქვენი საზღვრების მონიშნა საზოგადოებაში ძალიან მკაცრად, თქვენი ინდივიდუალურობის სწორად წარმოჩენა და ასევე მეტი პასუხისმგებლობის აღება. ხოლო რაც შეეხება სასწორებს, თქვენთან გააქტიურდება პარტნიორული ურთიერთობების საკითხები, აქ მოგიწევთ მეტი პასუხისმგებლობის აღება, ჩამოყალიბება და მოგიწევთ ურთიერთობების გამყარება ურთიერთობები ყველა დონეზე, როგორც პირადი, ასევე საქმიანი კუთხით. ხოლო კირჩხიბებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები შემოვა კარიერული კუთხით, ზოგი შეიძლება დაწინაურდეს, მაღალ მწვერვალზე ავიდეს და მიაღწიოს იმ მიზანს, რომელიც მისთვის ძალიან აქტიური იყო ამ პერიოდების განმავლობაში, მაგრამ ეს მოხდება ძალიან დიდი ძალისხმევის ფონზე, ზოგთან კი პირიქით შეიძლება კარიერული კრახით დამთავრდეს, თუ სწორად არ დაამუშავეთ სატურნი. ხოლო თხის რქებს რაც შეეხება, მოგიწევთ მეტი პასუხისმგებლობის აღება, დატვირთვა და შესაძლებელია ასევე შეზღუდვების თემები, როგორიც არის ოჯახის საკითხები, მშობლების თემები და მძრავი ქონების საკითხებთან დაკავშირებული თემები.